Karalitis incident მოხდა ცნობილი კანადელი ჟურნალისტის ანგარიშიც. Ახალი და აღმაშფოთებელი მოვლენა ქართულ ჟურნალისტიკაში-ასე აფასებს სტეფან ბანდერა, ქართველი რეპორტიორების ურთიერთდაპირისპირების ფაქტებს. ბანდერამ დღეს საკუთარი ერთკვირიანი მონიტორინგის შედეგები დადო და თქვა, რომ ქართულ მედიაში მდგომარეობა შემაშფოთებელია. Ღია დემოკრატიის ინსტიტუტმა, რომელშიც ბანდერა შედის, ჟურნალისტების მუშაობის დროს 8 ინციდენტი დააფიქსირა. Მათ შორისაა კარალეთში მომხდარი გუშინდელი ფაქტიც. გიორგი მანჯავიძემ მოისმინა ცნობილი კანადელი ჟურნალისტის მიერ ცოტა ხნის წინ გაკეთებული განცხადებები და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვა. გიორგი, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ბანდერამ დღეს ასევე ისაუბრა ეგრეთ წოდებულ მასთხერისაც. ვერ მივიღე პასუხი კითხვაზე, თუ რატომ წდება მასთხერის მოქმედება არჩევნების შემდეგ. Სწორედ ამ სიტყვებით გამოეხმაურა ცნობილი კანადელი ჟურნალისტი მასთხერის პრინციპის დანერგვა საქართველოში. მან ასევე აღნიშნა, რომ აღნიშნულ რეგულაციის შემოღება საქართველოში დადებითად შეფასდა, თუმცა მისივე თქმით ეს პრინციპი არანაირად არ უნდა იყოს პოლიტიზირებული და არ უნდა იყოს დამოკიდებული არჩევნებზე. ამის მაგალითად კი სტეფან ბანდერამ საკუთარი ქვეყნის მაგალითი მოიყვანა. Things with the Georgian situation in ჟურნალისტებს მათი პროფესიიდან გამომდინარე ყოველთვის დაძაბულ სიტუაციაში უწევთ ყოფნა. თუმცა როდესაც საქმე ეხება მათ მიმართ ძალადობას და დაშინების ფაქტს, რაც კარალეთში მოხდა, ეს სხვა საკითხია. ისეთ ქვეყანაში, სადაც დედაქალაქში არსებობს ჟურნალისტ ანა პოლიტკოვსკაიას ქუჩა, ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა არ უნდა იქნას დაშვებული. მეორე საკითხი, რომელზეც სტეფან ბანდერამ ისაუბრა, ეს არის მედიის მდგომარეობა საქართველოში. მან აღნიშნა, რომ საქართველოში მედიის მდგომარეობა შემაშფოთებელია. სტეფან ბანდერა ასევე გამოეხმაურა კარალეთის ინციდენტს და ჟურნალისტებზე ზეწოლას და ჟურნალისტებზე თავდასხმებს. მან ასევე აღნიშნა, რომ საქართველოში საკმაოდ ხშირია და აქტიურია ჟურნალისტებს შორის დაპირისპირება და მედია საშუალებებს და თავად ჟურნალისტებს ერთმანეთის სოლიდარობისკენაც კი მოუწოდა. რაც შეეხება მასკერის თაობაზე გამართულ დებატებს, კანადური გამოცდილების ჩვენს ქვეყანაში ამას სავალდებულო გავრცელება ეწოდება და არ აქვს პოლიტიკური დატვირთვა, ხოლო საქართველოში საარჩევნო კანონის ნაწილი გახლავთ. ცნობილი კანადელი ჟურნალისტი საქართველოში ღია დემოკრატიის კომიტეტის მოწვევით იმყოფება. ის საქართველოში მედიის მდგომარეობას არჩევნებამდე პერიოდში და მის შემდგომ დააკვირდება. კანადელი ჟურნალისტის მიერ გაკეთებული განცხადებები გიორგი მანჯავიძემ გაგვაცნო.